მე ხშირად გიყვებით და იცით ჩემგან პირადადაც, რომ შუახევი ხესი დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში, საუბარია 90-იანებიდან მიდრე დღემდე, აშენებული ყველაზე დიდი ენერგოობიექტია, ის უკვე 5 წელიწადია წარმატებით გამოიმუშავებს ელექტროენერგიას. 2020 წლიდან დღემდე შუახევ-ხესმა 200 გიგავატ-საათზე მეტი ელექტროენერგია გამოიმუშავა და ყოველდღიურად მნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენი ქვეყნის ენერგოუსაფრთხოების გაძლიერების პროცესში. ამავდროულად უნდა აღინიშნოს, რომ შუახევი ჰესი 2023 წლიდან ყოველწლიურად აჭარბებს აი იმ საპროექტო მაჩვენებელს გამომუშავებისა, გენერაციისა და ენერგოკომპანიამ ჰესების კასკადის მართვის პროცესში თანამედროვე უახლესი ტექნოლოგიების გამოყენება ოპერირების დაწყებისთანავე დაიწყო. შუახევის ჰიდროელექტროსადგურში დაინერგა მონიტორინგის სრულიად თანამედროვე სისტემა, რომელიც დაფუძნებულია სხვათა შორის რეალურ დროში მონაცემების ზუსტი სენსორული მაჩვენებლებისა და ჰიდრავლიკური კონსტრუქციების, ანუ კაშხლების, გვირაბებისა და აღჭურვილობის ანალიზზე. შუახევის ელექტროსადგურში დიგიტალიზაციის პროცესის ინტეგრაციამ მნიშვნელოვანი წინსვლა გამოიწვია შემოდინების პროგნოზირებაში, ისეთი სისტემების გამოყენებაში, როგორიცაა პაუელის შემოდინების პროგნოზირება, თოვლის საზომი კვლევები, ესეც მოყოლილი მაქვს და აი ამ ტექნოლოგიურმა დანერგვამ და სიახლეებმა ძალიან მნიშვნელოვნად გააუმჯობესა შემოდინების გათვლების სიზუსტე და უზრუნველყო ქსელში ელექტროენერგიის წარმოების ზუსტი დაგეგმა. ძალიან ვრცელია თანამედროვე სისტემების და ტექნოლოგიების ჩამონათვალი, რასაც ენერგოკომპანია აჭარისწყალი ჯორჯია შუახევი ჰესის მართვის პროცესში ყოველწლიურად ნერგავს. 2025-ში ჰიდროელექტროსადგურში დაინერგა მაგალითად ახალი ციფრული სისტემა, სადაც QR კოდის სკანერებით ხდება ჰესის ძირითადი დამხმარე მოწყობილობების, ამავდროულად სათავე ნაგებობების შემოწმება და მონაცემების შენახვა ჰესის ძირითად სერვერზე. მიმდინარე წელს ჰიდროელექტროსადგურმა უკვე გამოიმუშავა 354 მილიონი კილოვატ-საათი და შუახევი ჰესის გუნდს აქვს მოლოდინი, რომ საპროექტო მაჩვენებელს წელსაც გადააჭარბებენ და მოახერხებენ კიდეც, რადგან გონიერი და პროფესიონალი ინჟინრების, ენერგეტიკოსების და სხვა პროფესიონალების, პროფესიონალი მენეჯერების ხელთ არის ამ კომპანიის მართვა. სხვათა შორის მადლობა ამ კომპანიის ინვესტორებს, ნორვეგიულ Clean Energy Invest და ინდურ Tata Powers-ს. მადლობა რომ მოახერხეთ და მიუხედავად ყველაფრისა, იცით, არასდროს არ გაიტეხოთ და აიყაროთ გული საქართველოზე. იმედია თქვენ შეეჩვიეთ, რომ ემოციური ხალხი ვართ და დაღმასვლას ყოველთვის მოყვება აღმასვლა. აი ფრენას კი BMG-ს არ იყოს არასდროს შევარჩიენებთ.